გორი პარტიის ერთ-ერთი ლიდერი დავით ბერძენიშვილი. ბატონო დავით, საღამოშიდობისა ძალიან დიდი მადლობა, რომ ხართ კონტაქტზე. თუ მე ვიქნები არჩეული ქართული ოცნების ახალ ლიდერად, გუნდში არ იქნებიან ადამიანები, რომლებსაც ეკნებათ რაიმე ეჭვები საქართველოს საგარეო პოლიტიკურ ვექტორთან მიმართებაში? ეს არის, ბატონო დავით, პრემიერ-მინისტრის სიტყვები პასუხის შეკითხვაზე. იქნება თუ არა დეპუტატი თამას მეჭიაური ქართული ოცნების საარჩევნო სიაში? როგორ უნდა გავიგოთ ვითარება, რომელიც შეიქმნა, ბატონო დავით? მეჭიაური თუ რესპუბლიკური პარტია ამ უკანასკნელმა გაიმყარა პოზიცია, პრემიერი თქვენს მხარეს დადგა ამ გარკვეულ გაუგებრობაში და დაპირისპირებაში, რომელსაც ჩვენ ვხედავთ ბოლო კვირების განმავლობაში? მოგესალმებით. საღამოშიდობისა. პარტია ქართული ოცნების მომავალი ლიდერი დადგა საკუთარი პოზიციების მხარეს, საკუთარი ხედვების მხარეს და როცა მან კაფიოთ ზანა, რომ ევროატლანტიკური კურსი თუ ვინმე შეიწევს ერთ მისი პარტიის წევრებში, მათ შორის მაღალი თანამდებობის პირებში, მეჭიაური მოგეხსენებათ, უმნიშვნელოვანესი კომიტეტი, საფინანსო საბიუჯეტო კომიტეტის თავმჯდომარეა და მხოლოდ მეჭიაურზე არ არის ალბათ საუბარი, მათ არ ხედავს კვირიკაშვილი საკუთარ პარტიაში. რამდენად საკმარისი იქნება? ბატონ დავით, კიდე ვის ვერ ხედავს გიორგი კვირიკაშვილი თავის გუნდში? ეს მიდგომები მაგას ვნახავთ. ბატონო, კიდე ვის ვერ ხედავს გიორგი კვირიკაშვილი თავის გუნდში მეჭიაურის გარდა? თქვენ თქვით, რომ რამდენიმე ადამიანი არიან მათ შორის. ნუ ალბათ, ეხლა მე არ ვისაუბრებ ამაზე, საერთოდ სხვის პარტიაში, სხვა პარტიაში რა მოხდება, ამაზე საუბარი არ იქნება კორექტული, არც ინფორმაცია მაქვს სათანადო. უბრალოდ ის ადამიანები, რომლებიც ღიად ეჭვის ქვეშ აყენებენ საქართველოს ინტეგრაციის საჭიროებას ნატოში, აი ეს ადამიანები, რომ არ უნდა იყოს განახლებულ ქართულ ოცნებაში, ეს უთქვამს გიორგი კვირიკაშვილს. ამას ვამბობდით ჩვენ, რაიმე სხვა კი არაფერი გვითქვამს. საერთოდ მე მგონია, რომ ეს რაღაც ერთგვარი შელაპარაკებები რესპუბლიკელებს, კვირიკაშვილს, ქართულ ოცნების დეპუტატებს შორის, ნუ ალბათ უფრო საქმიან ოპონირების რეჟიმში გადადის, ისევე როგორც რესპუბლიკელებსა და სხვა პარტიების წარმომადგენლებს შორის. ამ ბოლო დღეების განმავლობაში მარჯვნივ, მარცხნივ, ზევით, ქვევით, ფსევდოპატრიოტებიდან დაწყებული, პრორუსებიდან დაწყებული, ანტიდასავლელებიდან დაწყებული, სულ უფრო და უფრო მარჯვნივ და ევროპისკენ მომიყურებიან იმ ადამიანების და იმ პოლიტიკური ჯგუფების ჩათვლით და მე ვფიქრობ სიტყვა გაექცა პარლამენტში ჩვენს კოლეგებსაც კოალიციიდან, მაგრამ ეს ნელ-ნელა დაღვინდება. სწორი იყო ჩვენი მიდგომა, ეს დასტურდება, რომ პარტნიორობა შესაძლებელია სამომავლოდ მხოლოდ და მხოლოდ იმ პარტიებს შორის, რომლებსაც აქვთ ერთიანი საგარეო პოლიტიკური კურსი. ქართველმა ხალხმა თქვა, რომ მინდა ნატო, ეს 2008 წელს პლებისციტით, ევროპული და ევროატლანტიკური ინტეგრაცია ეჭვის ქვეშ არ შეიძლება დადგეს. მეჭიაურმა ეს არათუ ეჭვის ქვეშ დააყენა, თქვა, რომ ნატოში არ მინდა და გასაგებია კვირიკაშვილს არც დარჩა არაფერი სხვა სათქმელი. მე მგონი ის ცოტა ნაადრევად გაღიზიანდა მისი მინისტრის, რესპუბლიკელი პაატა ზაქარიაშვილის ძალიან უცხინარ ფრაზაზე, რომ პარტია ქართული ოცნების დუმილი მას აკვირვებს. ახლა რო აღარ დუმს პარტია ქართული ოცნება და კვირიკაშვილი ძალიან კაფიოთ საუბრობს, რომ ევროატლანტიკური კურსი, ვისაც არ უნდა იმას მის პარტიაში, მის გუნდში ვერ ხედავს, ეს კარგია, ეს ნორმალურია, ეს პრინციპში რესპუბლიკელების მიდგომის
გაზიარებაც არის ახლა ჩვენს სხვა შედეგს არ ცვლოდი. ბატონ დავით, კვირიკაშვილი აღარ დუმს და დღეს შეგვიძლია უკვე ვთქვათ, რომ შედეგი ინდა წარმატებული აღმოჩნდა რესპუბლიკური პარტიისთვის პროგრამა მინიმუმი. რესპუბლიკური პარტია, ასე ვთქვათ, არის ოპოზიციაში ოპონირებას უწევს მართველ პოლიტიკურ ძალას. იყო მოსალოდნელი, რომ პრემიერი თქვენს პოზიციაზე აღმოჩნდებოდა და დათანხმდებოდა გუნდის ერთ-ერთი საკმაოდ სკანდალური ფიგურის, გულისხმობ თამაზ მეჭიაურის გასვლას კოალიციიდან, რომელიც არჩევნო სიაში 2012 წელს პირადად ბიძინა ევანიშვილის რეკომენდაციით მოხვდა და მასთან მეგობრობას მეჭიაური ხშირად ხაზს უსვამს. იყო ეს თქვენთვის მოსალოდნელი თუ გაგიკვირდათ პრემიერის ესეთი პოზიცია? მაგრამ არ გამკვირვები, ეს არისო რესპუბლიკელების მხარეს პრემიერის დადგომა, ეს იყო საკუთარი თავის მხარეს და ქვეყნის არჩევანის მხარეს გიორგი კვირიკაშვილის დადგომა, მისი პირვანდელი გაცხარებები და არ სტუმთლად ზუსტი შეფასებები რესპუბლიკელი მინისტრის პაატა ზაქარიაშვილისა, შემდეგ უფრო საღ კვალიფიციურ გააზრებულ პოზიციებით გამოიხატა. სხვათა შორის თავად მეჭიაურმაც ძალიან შეუწყო ხელი გიორგი კვირიკაშვილს იმაში, რომ კვირიკაშვილს ღიად ეთქვა დამოკიდებულება ასეთი დეპუტატების მიმართ, იმიტომ რომ მეჭიაური ღიად გამოვიდა საქართველოს ნატოში ინტეგრაციის წინააღმდეგ და ამას გასაგებია, ახლა მისი პარტიის დაანონსებული ხელმძღვანელი ვერ დაეთანხმებოდა. პირველი შემთხვევა არ არის და არც მეორე შემთხვევა არ არის, რომ პარტია ქართული ოცნების, ფრაქცია ქართული ოცნების დეპუტატების საკმაო ნაწილი, მათ შორის მაღალი თანამდებობის პირები, ნაჩქარევ განცხადებებს აკეთებენ, გადაეფარებიოდნენ ხოლმე მეჭიაურს თუ სხვა არადასავლელ, ანტიდასავლელ საკუთარ კოლეგას და მე აღმოჩნდებოდა, რომ თავის დროზე ბიძინა ივანიშვილის, დღეს მოქმედი პრემიერის კვირიკაშვილის გასასწორებელია მათი არსუმთლად ზუსტი გამონათქვამები. ყოველთვის ყველაფერზე გადასაფარებელი არ არის თანაგუნდელებს. ხო, ალ არის ყრილობა ქართული ოცნების დაველოდოთ მოვლენთა გავითარებას, თუ ვინ აღმოჩნდება საარჩევნო სიაში და ვინ აღმოჩნდება მის მიღმა. თამაზ მეჭიაურმა ბატონ დავით გუშინ მაესტროს ეთერში თქვა, რომ ბიძინა ევანიშვილი ბოლომდე არ ეთანხმება თქვენს მიერ საგარეო კურსთან დაკავშირებით გაკეთებულ განცხადებებს. გქონიათ ივანიშვილთან კომუნიკაცია ამ საკითხთან დაკავშირებით? აი, წინააღმდეგობა დაუფიქსირებია მას თქვენთან, რაში არ გეთანხმებათ ყოფილი პრემიერი თქვენ? მე როდესაც ვახსენე მეჭიაურის აი ამ განცხადებებთან დაკავშირებით ბიძინა ივანიშვილი და ვთქვი და მივმართე მას, რომ ქართულ საზოგადოებაში მეჭიაური და რამდენიმე კაცი ამკვიდრებენ იმ აზრს, თითქოს ბიძინა ივანიშვილი ნატოს წინააღმდეგია, მივმართე მე ივანიშვილს, რომ თავად მიემართა ქართული საზოგადოებისთვის და სპეკულაციების საფუძველი არ დაეტოვებია არც მეჭიაურისთვის, არც თოფაძისთვის და არც სხვა ანტინატოელებისთვის, სტალინელების თუ ლენინელებისთვის. ივანიშვილი თვითონ ჩათვლის საჭიროდ, გააკეთებს განმარტებას, არ გააკეთებს, მე არ ვიცი სხვა. თუმცა მან ეს არ გააკეთა ბატონო. მის მიერ დაფუძნებული პარტიის ყრილობაზე ნახოთ. ნახოთ, შეიძლება ხვალისთვის აპირებს, შეიძლება არ აპირებს, სხვის ნაცვლად ვერაფერს ვიტყვი. ერთი რამ ცხადია, რომ სრულიად გამორიცხულია პოლიტიკის ანაბანა, რომ არ არსებობს ევროპული კეთილდღეობა ამერიკული უსაფრთხოების გარეშე. ნატოს, ამერიკის შეერთებული შტატების სერიოზული მხარდაჭერის უსაფრთხოების სისტემის შექმნის გარეშე შეუძლებელია ევროპული კეთილდღეობა. ესტონეთი ბატონ დავით 1.5 მილიონია სულ. იმიტომ არის წარმატებული ქვეყანა, რომ უსაფრთხოთ არის ნატოში, მას ამერიკელები და ევროპელები იცავენ, ისინი მუშრომობენ და ძალიან კარგად ცხოვრობენ და აქვს კარგი დემოკრატიული ქვეყანა და კეთილდღეობა. გასაგებია ბატონ დავით, რესპუბლიკელებისა და პრეზიდენტის დაპირისპირებაზე მინდა გკითხოთ. გიორგი მარგველაშვილმა თქვა, რომ ქართული ოცნება და რესპუბლიკური პარტია უნისონში საუბრობენ პრეზიდენტის ინსტიტუტის შესუსტებაზე და მისი მართველობის დისკრედიტაციაზეო. აი, თითქოს თქვენი და პრეზიდენტის ღირებულებები არის თანხვედრაში ერთმანეთთან. მაშ, აი, რა არის მასთან დაპირისპირების მიზეზი? რატო უპირისპირდებით თქვენ პრეზიდენტს და რატო გიპირისპირდებათ ის თქვენ? ჩვენ პრეზიდენტს არ უპირისპირდებით.
მე ვიყავი ალბათ პირველი დეპუტატი, ალბათ კი არა ნამდვილად, ვინც პირდაპირ ეთერში მაშინ როცა ბიძინა ივანიშვილმა სასახლის საკითხთან დაკავშირებით ძალიან სერიოზული შეტევა წამოიწყო პრეზიდენტის წინააღმდეგ და როცა კოალიციის ერთ აბსოლუტური უმრავლესობა ჩაერთო ამ კამპანიაში პრეზიდენტის წინააღმდეგ, როცა მაგალითად ბუკა პეტრიაშვილი მაშინ დილამდეც არ მოიცალა საღამოს ღამით ფეისბუქზე წამოიწყო შეტევა პრეზიდენტის წინააღმდეგ, ეს ყველაფერი გვახსოვს. მაშინ სწორედ მე რესპუბლიკური პარტიის სახელი და ბევრმა სხვა რესპუბლიკელმა ვთქვით, რომ პრეზიდენტი ინსტიტუტია, ის არცერთი არც მეგობარი და ჩვენ პრეზიდენტის ინსტიტუტს ყოველთვის ვიცავდით. რაც შეეხება იმას, რაც მამძანა, რომ ჩვენ არ გავიზიარეთ მისი დამოკიდებულება მოსმენების კანონთან დაკავშირებით, მაპატიეთ, მაგრამ მოსმენების კანონთან, კანონის ჩვენი პროექტი, ვახტანგ ხმალაძის პროექტი, რომელმაც 61 ხმა მიიღო მაშინ, რომელიც იყო გაცილებით უკეთესი და ზუსტად იმ მიდგომების, რასაც ახლა ეს შენ გეხება გვთავაზობს და ისევ ხმალაძე და შავგულიძე გამოიტანენ მას, აი ამ პროექტის პრინციპულად განსხვავებული პროვაიდერებს რომ ქონოდათ გასაღები, ისეთი ვერსია შემოგთავაზა პრეზიდენტმა და საკუთარი მიდგომების წინააღმდეგ ვერ გავითვალისწინებდით მის შენიშვნებს და ამიტომ ხარი ვერ დაუჭირეთ. რაც შეეხება სხვა კანონებს, ამისთვის არის პარლამენტის და პრეზიდენტის ურთიერთობა, ჩვენ გაგვიზიარებია პრეზიდენტის ვეტო, ჩვენ დაგვიძლებია პრეზიდენტის ვეტო. ხან ვეხმარებოდით, ხან ვერ ვეხმარებოდით. მაგრამ მე მგონი პრეზიდენტის გაღიზიანების მთავარი საფუძველი ის იყო, რომ პარლამენტში ყოფნისას, მე ფრაქციის სახელით გამოსვლისას, არა მარტო ეს, მაგრამ ერთ-ერთი ეს იყო, ბოლოს პარლამენტში ყოფნისას ძალიან ბევრი თბილი სიტყვა უთხარი მე რესპუბლიკელების სახელით პრეზიდენტს, მაგრამ ამასთანავე შევახსენე გერმანიის პირველი პრეზიდენტი ხოისი, რომელიც ამბობდა, რომ პოლიტიკოსისთვის უმნიშვნელოვანესია ზნეობრივი ცნობა, გერმანიის მოქმედი პრეზიდენტი გაუკი, რომელიც აღმოსავლეთ გერმანიიდან არის, დისიდენტური წარმომავლობის არის, რომ ესენი უპირველეს ყოვლისა საპარლამენტო რესპუბლიკის პრეზიდენტები და ეს თვალსაჩინო მაგალითი მოუყვანე არიან მორალური ავტორიტეტები, პრეზიდენტის ფუნქცია საპარლამენტო რესპუბლიკაში და საქართველოს გავს საპარლამენტო რესპუბლიკას უპირველეს ყოვლისა არის, რომ იყოს კონსტიტუციის გარანტი, მორალური ავტორიტეტი. არ არის მორალური ავტორიტეტი მარგველაშვილი ბატონ. პრეზიდენტი პარლამენტი, პრეზიდენტი პრემიერი მუშაობს და როგორ არის, არის. არის, კარგი. ბატონ დავით. არის, ამას საუბრობ, რომ მორალური ავტორიტეტია. ეს არის მისი მაპატია და ასე დავამთავრებ. და პრეზიდენტი პოლიტიკური პარტია არ არის. და ის პოლიტიკის კეთების შესაძლებლობას ლეგალურად მოწყვეტილია საპარლამენტო რესპუბლიკაში. ეს რომ თქვი, ეთყობა ამანი ზან გააღიზიანა და დავით უსუფაშვილმაც ბევრჯერ გადაეფარა და მთელი რესპუბლიკური პარტია. მე ერთი რამ მინდა ვთქვა, პრეზიდენტის და პრემიერის რესპუბლიკელებს მოწვეული ხავს რესპუბლიკური პარტიის 98 წლისთავის აღსანიშნავ იუბილეზე 21 მაისს საკრებულოს შენობაში. ჩვენ ინსტიტუტებს პატივს ვცემთ და იმის მიუხედავად, როდის გაექცა სიტყვა, რა არ მოეწონა ჩვენი, ამის მიუხედავად პრეზიდენტის, პრემიერის, ქვეყნის ერთ-ერთ წამყვან პოლიტიკურ ძალასთან უნდა თანამშრომლობდეს და ჩვენც ძალიან კარგად გვესმის, რომ მასთან თანამშრომლობა მოგვიწევს. ჩვენ ყველასთან თანამშრომლობისთვის ვართ მზად. კარგია, რომ ევროატლანტიკური კურსი პარტია ქართული ოცნების და ანონსებული ლიდერისთვის არის შეუქცევადი. სასარგებლო იქნება თუ მომავალი პოლიტიკური საბჭო პარტია ქართული ოცნების ამის მკაფიო დამადასტურებელი იქნება და განსაკუთრებით ცია და კიდევ უფრო მაჟორიტარები ქართული ოცნების. ახლა შევარდნაძის დროინდელი პოსაბჭოთა მაჟორიტარებით არ გამოვა დასავლური კურსი. ესეც ყველა პარტიის წინაშე გამოწვევაა და იმედია დაძლევენ ამ გამოწვევას. სამწუხაროდ უნდა დაგემშვიდებოთ რესპუბლიკელთა ერთ-ერთი ლიდერი დავით ბერძენიშვილი პასუხობდა ჩვენს შეკითხვებს.